ამ ხელისუფლებას ქუთაისის ძალიან ეშინია განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა ტელეკომპანია მაესტროსთან ინტერვიუში. ივანიშვილის თქმით, ხელისუფლება 27 მაისის თბილისის არციით მიხვდა, რომ დაკარგა დედაქალაქი და ეცდებიან მეორე პლაცდარმი ქუთაისი შეინარჩუნონ. მისი თქმით, ხელისუფლება გააფთრებით ცდილობს, რომ ქუთაისის შეტრება არ შედრეს, მისივე თქმით, ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც ქართველ ხალხს სურს და მათ ერთი აღირებული კაცის ნება ვერ შეაჩერებს. მე მინდა ვისარგებლოთ თქვენი თან შეხვედრით დღეს და კიდევ ერთხელ მოუწოდო იმერლებს და ქუთაისლებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ არავის არ დავტოვებთ, ამათ არავითარი ძალა აღარ დარჩათ. ბოლო ამოსუნთქვისთვის ბრძოლობენ, არ შეშინდეთ. ესენი მხოლოდ შიშრებზე აკეთებენ ძალადობას, ახერხებენ ძალადობას. ვინც დაუდგება, ესენი ეცლებიან და ერიდებიან. ფრისაფუძველზე აკეთებთ ამ ოპტიმისტურ პროგნოზს, იმ როცა თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ ხელისუფლება ყველანაირ ბერკეთს იყენებს და ყველაფერზე არის წამსვლელი, რომ ხელი შეკიშალოთ. მე ვაკეთებ ხალხის განწყობის საფუძველზე და ჩვენი კოალიციის სიძლიერის საფუძველზე. ჩვენ გავძლიერდით დღეს, გაძლიერდა სამოქალაქო სექტორი, გაძლიერდნენ ჩემი აზრით ოპოზიციური ჟურნალისტების და მათ სიმრავლე შეიმჩნევა რეგიონებში თუ გნებავთ. თქვენი მხრივაც, თქვენი ტელევიზიაც, მე ამას კარგად ვადევნებ თვალყურს. და საერთოდ გადამწყვეტი არის ის, რომ ხალხმა გაიგო და გააცნობიერა, რომ შეიძლება დანდობა ჩვენს კოალიციაზე. შიში იყო ერთი ფაქტორი, მაგრამ შეიძლება ამ ბოლოს, რასაც მე ვიყენებ, უფრო მეტ ფაქტორი იყო აი ეს იმის დარწმუნება, რომ შეიძლება ენდონ ახალ ძალას. ამაში რა თქმა უნდა არის ჩემი როლი, ჩვენი კოალიციის როლი, ხალხმა ნახა, რომ ჩვენზე დაყრდნობა შეიძლება, ჩვენი ნდობა შეიძლება და შესაბამისად განწყობა ხალხის არის ისეთი, როგორც უნდა იყოს. და ისინი ეძებენ გამოსავალს ამ მოძალადე ხელისუფლებისგან და ამას ვერავინ აღარ შეაჩერებს. ტყუილია, ამათი მცდელობები სიცრუეა ისევ, მოჩვენებითია, ამიტომ ჩვენ მაგრად დავდგებით, კიდევ ვაჩვენებთ მოხც, იმის შემდგომ კიდევ მოხც ვაჩვენებთ და ამით ყველაფერი ოქტომბრამდე ისე ჩავა, რომ პრაქტიკულად ამათ არავითარი გაძალიანების უფლება აღარ ექნებათ. ეს სულ მალე, აი ეს ქუთაისი ახლა კარგად უნდა ჩავიტანოთ, რასაც ესენიც კარგად ხვდებიან. ქუთაისი საშინლად ეშინიათ, მათ ნახეს, რომ დაკარგეს თბილისი. ახლა ცდილობენ იქნებ როგორმე მეორე პლაცდარმი ქუთაისში შეინარჩუნონ. ესენი არც ქუთაისლებს იცნობენ. თქვენ იცნობთ? რა თქმა უნდა, მე ვიცნობ ქართველებს. მე ადამიანის ხასიათი ვიცი კარგად და განსაკუთრებით კარგად ვიცი ქართველებს და ქუთაისლებს. ეს ჩემი მხარეა, ჩემი ემერეთია და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო კარგად ვიცი. რა თქმა უნდა, ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც ქართულ ხალხს სურს და ყველაფერი იქნება ისე, რომ თავისუფლებისათვის მებრძოლ ხალხს ერთი აღირებული კაცის ნება ვერ შეაჩერებს და შინიც.